მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ისევ Just Drivers, ამჯერად ვიღებთ 2020 წლიან Subaru Crosstrek-ს. ეხლა აქ ბუნებაში ვარ სპეციალურად გამოსული, რომ უგზაობაზეც ვატარო ეს მანქანა, მერე ქალაქში წავიყვანო, ქალაქში ვიმოძრავ და ბოლოს 0-100-ის გავზომოთ ავტობანზე. მოკლედ, ყველანაირ პირობებში გამოვცადოთ რა. Subaru Crosstrek-ი ახლა უცხო არავისთვის არ არის, საკმაოდ ბევრი დადის საქართველოში, თუმცა იმ თვალით რომელთაც ახლა მე დაგანახებთ, ჩემი აზრით ნანახი არ გეყოლებათ რა. საკმაოდ ლამაზი დისკები გვიყენია 18-იანი ზომის, რაც შეეხება ახლა ზოგად ვიზუალს Subaru არ ცდილობს, რომ ვინმეს თვალში გაეჭხიროს და რაღაცა განსხვავებული კონდეს. პირიქით, ყველასთვის მისაღებ დიზაინს აკეთებს და საკმაოდ ლამაზი მანქანები გამოდის რა. Subaru Symmetrical All-Wheel Drive, აი აქ აწერია. რას ნიშნავს ახლა ეს? ანუ მანქანას თუ შუაზე გავჭრით, დაკიდების სისტემა მარჯვენა და მარცხენა მხარე იქნება თითქმის იდენტური. რაც საბოლოო ჯამში ამ მანქანას ანიჭებს უგზაობაზეს და ზოგადად კარგ სტაბილურ გადაადგილებას რა. რაც შეეხება სტაბილურობას, ძრავიც ეხმარება ამ მანქანას სტაბილურობაში და მოდი ახლა ჩავიხედოთ და თან გაჩვენებთ როგორ. ეს არის 2-0 ბოქსერი ძრავი. ბოქსერი იმას ნიშნავს, რომ ამის პორშინები განლაგებული არის ჰორიზონტალურად. შესაბამისად, მუშაობს აი ესე განზე და მანქანის სიმძიმის ცენტრი არის დაბლა, რადგანაც ძრავი უფრო ბრტყელია და დაბლა დევს. შესაბამისად, მოსახვევში უფრო კარგად შედის მანქანა და უფრო ნაკლებად ქანაობს, ასე რომ ვთქვათ რა. მოკლედ 2-0 ატმოსფერული ძრავია, 150 ცხენის ზალა აქვს დაახლოებით, 0-დან 100-მდე აჩქარება ხახუნად უწერია 9-დან 10 წამამდე და ვარიატორი გადაცემათა კოლოფსია მიბმული ეს ყველაფერი. მოკლედ, როგორ დადის ეს მანქანა, ამას ერთად ვნახავთ ახლა. მოდი სალონში გადავინოცვლოთ და ვნახოთ როგორი სალონი აქვს. გამარჯობა, Subaru. უი, მე რა სიცხეა. მოკლედ აი ესე გამოიყურება Subaru-ს სალონი. აი ეს ნაწილი ახლა ვისაც გიტარებიათ Toyota Land Cruiser-ი შეიძლება გეცნოთ, იმიტომ რომ გადმოტანილი აქვს პირდაპირ თითქმის აი ეს დიზაინი. Subaru და Toyota თანამშრომლობენ ხოლმე და აი ამ დიზაინში შეიძლება რაღაცები იპოვოთ რა. გამძლეობა მაგალითად ერთნაირი აქვს თითქმის რა. ჯდომის პოზიციაზე ეგრევე უნდა ვთქვა, რომ Forester-ზე ნაჯდომი ვარ ახლა და ვიდეოს დევს ჩემ არხზე და Forester-თან შედარებით ბევრად კარგი ჯდომა აქვს. უფრო დაბლაზი ხარ მანქანაში და არ ზიხარ აი ესე რაღაცა ზევიდან არ უყურებ, მარშრუტკასავით არ იყურები რა. დანარჩენზე მოდი გზაში ვილაპარაკოთ, მაგრამ სანამ წავალთ, ჩვენ მანქანაში ყოველთვის კიდევთ Little Trees არომატიზატორებს და ეს ავარჩიე სპეციალურად როგორც ფერით, ასევე აქ ირჩები და რაღაც ბუნება რო ახატია, შეუფერე გარემოს რა. ეხლა ეს დავკიდოთ და დავიძრათ. როგორი ნაძვის სუნი დადგა ეგრევე მანქანაში? სადა ვართ? წავედით. რა თქმა უნდა, ასეთი ტიპის უგზაობა ეხლა არანაირი გამოწვევა არ არის ამ მანქანისთვის. უბრალოდ მაინტერესებდა როგორი სირბილი აქვს აი ესეთ გზაზე. ეხლა რასაც გრძნობ, საკმაოდ კარგად დადის, ხმაური არ შემოდის, ანუ ასე რომ ვთქვათ, აი ამ ორმოებიდან გამომდინარე, არც პლასმასები რაღაცები არ ჭრაჭუნობს, საკმაოდ რბილა და ბურთივით დადის, რო იტყვიან, ისე გადაადგილდება ეხლა ამ გზაზე. აი ამ ჩაღრმავებებში რო ჩავარდება, მანქანა სტაბილური არის, შიგნით არ გარყევს და ასე შემდგომ. ეხლა უკვე შევიდეთ ქალაქში, ვნახოთ ქალაქში როგორ დაადგილდება, თან ბენზინის ჩავასხათ და მერე უკვე გადავინოცვლებთ ავტობანზე. კარგი კონდიციონერი გვაქვს ჩართული, მოდი არ ვაწვალებ, იმიტომ რომ აშკარად ეთქობა, რომ ამ მანქანისთვის აჩქარება პრიორიტეტი ამჯერად ნამდვილად არ არის. მოდი მე ახლა ჩავასხა მამაში პრემიუმ საწვავს და მერე ვნახოთ უკვე როგორ გადაადგილდება. ამასობაში სალონზე რო ვისაუბროთ რა, საჭის ფორმა მომწონს, ღილაკების ზომა კარგია ყველაფერი, აქვს ყველაშორის გვაქვს ზოლების კონტროლი, გვაქვს წინა მანქანის ამოცნობა, ანუ თუ კრუიზ კონტროლს ჩართავ, წინა მანქანას უყურებს და თუ შეანელებს, შენი მანქანა ჩენელდება რა. ამას ყველაფერს აკეთებს, აი აქ გვაქვს ორი ცალი პატარა თვალები არის ესე Subaru ოძახის eyesight-ს რა. და ანუ გზას აკონტროლებს ამითი და უსაფრთხოების ფუნქცია არის ერთგვარი რა. თუმცა მე როგორც გითხარით, აი ზოლის კონტროლიც აქვს, ეხლა მანქანას რო გადადიხარ ზოლიდან ზოლში და რო გიწრიპინებს ერთი ამბები, ეგ არ მიყვარს, ეხლა გათიშული მაქვს. ვარიატორი გადაცემათა კოლოფი აუცილებლად უნდა ვახსენო. იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე ცუდი სახელი ქონდა, თუმცა მე მგონი დღეს უკვე აღარავინ აღარ საუბრობს აუგად ამ გადაცემათა კოლოფებზე, იმიტომ რომ დაიხვეწა და
უკვე არის იმ მდგომარეობამდე მისული, რომ ზეთის შესვლის შემთხვევაში ჩვეულებრივად მუშაობს უამრავი პრიუსები და აი რა არის, ახლა არ დავიწყებ კონკრეტული მანქანების ჩამოთვლას, უამრავი მანქანა არის ვარიატორი გადაცემათა კოლოფით დღეს და მუშაობს კარგად და გამართულად და რაც მთავარია ეკონომიურად. წვას რაც შეეხება, ახლა მანქანას აი აქ უწერია 23.3 mph, დაახლოებით არის 10 ლიტრი. მაგრამ მე ახლა მოდი ამას გავანულებ და მე უკვე ვნახოთ, რამდენს დაწერს ჩემი სიარულით ქალაქში და მე თან ავტობანზეც გავიდეთ, რა თქმა უნდა. სალონის ხარისხს რაც შეეხება, ირგვლივ ახლა ეს რაღაცები აქ რბილი არის, თუმცა რა თქმა უნდა პლასმასის დეტალებით შერეული არის. მაგრამ იმდენი არა, რომ რაღაცა გამაღიზიანებელი იყოს. აქ ბარიც საკმაოდ რბილია და ერთი სიტყვით ყველაფერი მისაღებია ამ შემთხვევაში რა და ამ მანქანის კლასიდან გამომდინარე. აი ამ პატარა მონიტორზე ახლა გვიჩვენებს სხვადასხვა მენიუებს, სადაც წერია მანქანის დახრილობა, ხატია მანქანის ტემპერატურები, წყლის, ზეთის, საშუალო სიჩქარე და ასე შემდგომ უამრავი ინფორმაციები. მოდი, Subaru დაგითმოთ, მეგობარო. დღეს Subaru-ს მძღოლების მიმართ განსაკუთრებით მობიერი და დამთმობი ვარ, იმიტომ რომ მეც ერთ-ერთი მათგანი ვარ. მაგრამ შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ Just Drivers, ერთ ჩვეულებრივ მძღოლს, თქვენნაირს, რომელიც ხან Toyota-ზე იჯდება, ხან Volkswagen-ზე, ხან Mercedes-ზე და მოკლედ უამრავ სხვადასხვა მანქანაზე. ამიტომ ჩემი არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ, იმიტომ რომ უამრავ მანქანას იხილავთ თავისი ხასიათის შესაბამისად. ეს მანქანა ახლა არ არის, რა თქმა უნდა, აგრესიული ხასიათის და შესაბამისად არ მინდა რომ ქაჯივით ვიარო რაღაცა ამ მანქანით. ამიტომ ქალაქში მოდი წყნარავი მოძრაოთ და მე ავტობანზე გავზომოთ უკვე 0-100. ბუგორებზე საკმაოდ რბილად გადადის, არაფერს არ უჩივი, ქალაქში საკმაოდ კომფორტული გადასაადგილებელია. იმიტომ რომ კარგი ხილვადობა გაქვს ამ მანქანიდან, სარკეები კარგი ზომის არის და აი ეს თლიანი ვიზუალი, ეს რო ვთქვათ, შენ წინ პეიზაჟს შლის რა, მოდი რომ არ პოეზია მომეძალა ცოტა, მაგრამ ხო რა. აი ხედავთ ახლა აქ ამიწრებინა, იმიტომ რომ ეგონა რომ ვეჯახებოდი. ეს კარგი ფუნქცია აქვს ხოდაშორის, თუ ყურადღება მოგიდუნდა სიტყვაზე და რაღაც საავარო სიტუაცია და უცებ ვერ აჩერებ, თვითონ გააჩერებს. ეს პირველი ეტაპი არის რომ წრიპინებს, რომ გაგაღვიძოს. თუ ვერ გაგაღვიძა, მე თვითონ დაატორმუზებს უკვე, მაგრამ ისე დაატორმუზებს, რომ აი პირდაპირ საჭესზე დაგარტყმებიებს თავს. ხოდაშორის უკანა კამერაზეც იგივენაირად ჩვება. თუ ჩათვალა რომ აი რაღაც მანქანა ვერ შეხედე უკან სვლის დროს დაგიტორმუზებს ისე რომ კისერს წაგამტრევინებს და მე მთელი დღე დადიხარ უკვე მოჭიმული და აკონტროლებ ყველაფერს. კარგი, მოვედით. всё. საწვავი მიღებულია, ეხლა წავიდეთ ავტობანზე, გავზომოთ 0-100. მანამდე ვისაუბროთ აი მანქანის ისევ სალონში რაები გვაქვს. აქ გვაქვს სკამების გათბობა, გვაქვს ასევე X-Mode. X-Mode არის ექსტრემალური off-road სიტუაციებისთვის და რა შემთხვევაში ვიყენებთ ეხლა ამას და როგორ მუშაობს მაგალითად რა, აი Subaru-ს 4x4 სისტემა. ეს არის ელექტრონული ვარიანტი, ასე რომ ვთქვათ რა. აი მაგალითად ერთი საბურავი თუ დაბუქსავდება, აი იმ დაბუქსავებულ საბურავზე უჭერს ტორმუზს, რომ იქეთ წასული ძალა გააჩეროს და მეორე საბურავთან გადაამისამართოს რა. ამას აკეთებს კომპიუტერი, რა თქმა უნდა, აკონტროლებს და ნებისმიერ საბურავს უყურებს, 4-ვე საბურავს, რომელიც ბუქსავს იქეთ-აქეთ შესაბამისად, ასე რომ ვთქვათ, ისე გადაანაწილებს ყველაფერს, რომ სადმე თუ ხარ ჩავარდნილი, დიდი ალბათობით ამოგიყვანს რა. Subaru-ები ცნობილი არის თავის შესაძლებლობებით, Forester-ების და თუ გინდა Crosstrek-ების საკმაოდ კარგად გადაადგილდებიან, გინდა თოვლიან, გინდა ტალახიან ზედაპირებზე. მონიტორზეც ვთქვათ, ბარემ 1-2 სიტყვა. მე ჯერ რაღაცა ვერ დაუმუღამე თუ რა მჭირს, არ ვიცი, მაგრამ თითქოს არ მოყვება, მაგრამ აი მომენტებში ნახე, აი მომენტებში რაღაცა არ მოყვება რა. ეს ეხა, რავი, თითით ჩემი თითის არაფერი არ ჭირს. ჩვეულებრივი თითი მაქვს, აი გაჭედა. ან ცუდი არ არის, მაგრამ თლად ხარტის არ არის თქო რა. აი ნახე. მომენტებში აქ პატარა რაღაცა ცდომილება. აი აქ შვაში ტორმუზზე ფეხი რო გვიდგას, ამას მანქანა ხედავს. აი თუ აუშვებ, ჩაქრება. დააჭერ ანთებს. ციკ. ხედავთ? ტორმუზს გრძნობს. ანუ გაჩვენებს, რომ ტორმუზზე გიდგას ფეხიო. ახლა გამოვცადოთ adaptive cruise control, რაც იმას ნიშნავს, რომ წინ მანქანას აკონტროლებს და რა სიჩქარითაც წავა წინა მანქანა, იმ სიჩქარით გაყვება. თუ წინა მანქანა სიჩქარეს მოუმატებს, ესეც მოუმატებს გარკვეულ ლიმიტამდე, რასაც დააყენებ, თუ შენელდება წინა მანქანა, ესეც ჭიანელებს. ოღონდ ჯერ ამის გასაკეთებლად წინ მანქანა უნდა ვიპოვოთ. წავედით. აი მაგალითად Jeep Renegade მოდის, აგერ. ჩავრთოთ. set. აი წინ ახლა აი აქ გიჩვენებთ მანქანას. აი აქაც ჩანს ახლა რომ მანქანას მიყვება, აი ამორჩეული აქვს ახლა ის
მიზანში ყავს ამოღებული, ასე რომ ვთქვათ. ეს მანქანა ეხლა თუ შენელდება, მოდი ვნახოთ, ჩვენც შევნელდებით შესაბამისად. მე რო აჩქარდება, ჩვენც ავჩქარდებით. ნახე, ნელდება, მე ვაფშე არ ვეხები, აი ფეხი აწეული მაქვს, თვითონ ეხლა თუ გაიგონეთ ტორმუზის ხმა, თვითონ შეანელა. ეხლა ჩქარა თუ წავა, ჩვენც ავჩქარდებით გარკვეულ ლიმიტამდე. პრინციპს მე მგონი მიხვდით, ხო, როგორ მუშაობს მაინც. ეხლა მალე ავტომატზე შევალთ და ვნახოთ უკვე როგორ ჩქარდება, როგორ დადის. რამდენად ცოცხალია ჩვენი 2-დან 0 ძრავი, ხო არ გაგაღვიძო. აჰა, ვარიატორის კნავილი გესმით ალბათ. ვარიატორებს რა შეეხება, ხა თავისთავად ზეთის სვლა ჭირდება, აი ამ გადაცემად აკოლობს. ყოველ დაახლოებით 30 კილომეტრში ერთხელ უნდა შეცვალო ზეთი და გემსახურება მთელი ცხოვრება რა. სხვათა შორის ამას აქვს manual mode, ხა გვაქვს მაგალითად მეორეში თუ მოჭიმავ და დააფარებ 2 საათის მერე წავა. კარგი. კონდიციონერი მაქვს ჩართული, სიცხეა გარეთ ძალიან მართლა. მაგრამ აი რეხა 0-100-ზე რა თქმა უნდა გავთიშავ კონდიციონერს და კონდიციონერის ძალას კიდე არ მოვაკლებ ძრავს. ხმაურს რაც შეეხება ახლა. ბორბლებიდან წამოსული ხმა შემოდის. ოდნავ შრიალიც მესმის. Subaru არ არის ახლა ის მანქანა, რომელსაც მოითხოვება მაქსიმალური ხმის იზოლაცია რა. შესაბამისად გვაქვს ნორმალური სტანდარტული ხმის იზოლაცია. არც გარეთ არ ვზივართ, მაგალითად აი შუშაში ქარი რო უბერავს, მაგის ხმა არ გვესმის, მაგრამ მაინც აი შრიალი ხმები შემოდის რა ჩვეულებრივად. ამ მანქანების საშუალო ფასი ახლა საქართველოში არის დაახლოებით $10,000-დან $12-მდე, ზოგი 9.5-ით შეიძლება. მოკლედ, ეგა საშუალო ფასი გააჩნია წელს, გააჩნია ძრავს, მაგალითად ესენი არის ახლა მაგალითად 2.5-იანი ძრავები და ზარი 2-დან 0 ძრავები. 2.5 ძრავები ვეროთ რო ცოცხალია, როგორც ამობენ, თუმცა ეს 2-დან 0 არის ეკონომიური ვარიანტი. ეს მანქანა სხვადასხვა იყიდება, ვისაც დაგაინტერესებთ, მე დავტოვებ მე პატრონის ნომერს აღწერაში, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ და მე დანარჩენებს უკვე თქვენ თვითონ მორიგდით. ახლა როგორც მოვდიოდით, ჩვენ წვა აი აქ გვიწერია 21 mpg. კონდიციონერი მაქვს ჩართული, საშუალოდ წერია 11 ლიტრი. 1, 2 და 3. რა ხდება? მივდივართ საერთოდ. კარგი. მოდი მეორეჯერ უნდა ვცადო, იმიტომ რომ რაღაცა მე მგონი ვერ დაიძრა. ერთიც გავსინჯოთ, აბა, ერთიც. რამე მოუდი ხო არა გვაქვს აქ ჩვენ სპორტის ან რამე ეგეთი გვაქვს. აქ ვერაფერს ვერ ვკითხულობ, სიმართლე რო გითხრათ, აი მოდი მოცურებას გავთიშავ რამეში თუ უშველის. ხო. 1, 2 და 3. მოკლედ, თქვენ ეს ყველაფერი ხა ციფრებში ნახეთ. მე პირადად ციფრებში არ გამიზომია და არ მინახავს რამდენად მალე აჩქარდა. თუმცა როგორც ვიგრძენი, საკმაოდ დიდი ხანი მოანდომა რა. თუმცა ამ მანქანის მოვალეობა რა თქმა უნდა არ არის ახლა აჩქარება და ეს არის საოჯახო ქალაქი აგარაგზე გადასაადგილებელი მანქანა, რომელიცაც შეგიძლია ბაკურიანში გუდაურში ახვიდე და ზამთარში ისიამოვნო ზაფხულში წახვიდე და რაღაცა მდინარეებზე ჩახვიდე, იქეთ-აქეთ ველურ ბუნებაში და მოკლედ აი ეს სიამოვნება მიიღო. მოსახლეში ნახოთ აბა როგორ დგას, აი აქ შევდივართ ახლა 90-ით. კარგად უჭირავს, ამას ახლა სამცხის საბურავები აღენია, მაგრამ როგორც გითხარით, აი ეს ბოქსერი ძრავი დაბლა რო დგას, ეგ ანიჭებს აი ამ სტაბილურობას მოსახლეებში და გინდა უგზოობაზეც რა. ვარიატორის კნავილი გესმით ალბათ.
კარგი დღე იყო ჩემთვის. პირველად ვიჯექი ახლა Subaru Crosstrek-ზე და ეს გამოცდილება დღეს მივიღე. თქვენს გაგიზიარეთ, მე მგონი იგრძენით ახლა აქ რომ გადავაადგილდებოდი თავისთავად და თუ თქვენამდე მოდის ეს ემოციები, რასაც მე ვიღებ, გთხოვთ რომ დამიკომენტაროთ და მაცოდინოთ. ასევე ჩემს სხვა ვიდეოებსაც გადახედეთ YouTube-ზე უკვე რამოდენიმე მანქანა გადავიღე, ნელი, ჩქარი, ჯიპი, დიდი, პატარა და ასე შემდგომ და თუ ჩემი არხი მოგწონთ, გთხოვთ რომ შეგახსენებთ რომ კიდევ ერთხელ გამოიწეროთ, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრს ნიშნავს როგორც мотивация და ასევე როგორც რიცხვი გამომწერების თვითონ YouTube-ზე და სხვა პლატფორმებზეც. შეგიძლიათ გამოვყეთ როგორც TikTok-ზე, ასევე Facebook-ზე და Instagram-ზეც. მოკლედ სულ ეს იყო Subaru Crosstrek-ი და ჩვენ რა თქმა უნდა შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში შემდეგი მანქანით.